ეხა უნდა იყოს ბრავლერი. ოპა! უაპა! რა? ბიჭო, სამზე ვა, ეს რა არის ნახე? ექსკლუზივში სამზე რაღაც ივწივა, გინახიათ ასეთი რამე, ვაიმე. მოგესალმებით ყველას, მე ვარ ლუკა, ეს არის ზაზუკა და ჩვენ უნდა შემოგთავაზოთ ძალიან დიდი box opening Brawl Stars-ში. დარჩენილი გვაქვს სამი ლეჯენდარი ამ აქაუნტზე დასაგდები. Brawl Pass-ი ნაყიდი არის, როგორც ამჩნევთ, ეს ბოქსები ექნება ამ სეზონში გასახსნელი და წინა სეზონიდანაც ძალიან ბევრი ბოქსი გვაქვს შემორჩენილი და პლუს ამას 30 big box-ი. დიდი იმედი მაქვს, რომ რაიმე მაგარს დავაგდებთ. მე და ზაზუკა ხანდახან რიგი ღობით გავხსნილით ხოლმე, ხანდახან ცოტა მივაყოლებთ და იმედი მაქვს, რომ რამე მაგარს დავაგდებთ. ასე რომ დავიწყებთ ახლა და ვნახოთ რა იქნება. პირველ big box მე გავხსნი. გაჯეტებს და რაღაცებსაც მგონია რომ ბევრს დავაგდებთ, რატომღაც. კარგი, ზაზუკა, მიდი მეორე big box-ი შენ გახსნი. არაფერი. კარგი. ისევ big box მე გავხსნი. ახლა შენ გახსენი, მიდი. ოპა, 37 კლიკი. ოუ. კი, რა თქმა უნდა. ოკეი, მან კი ხედავთ, მაგრამ მაინც. ოპა, Star Power რიკოზე. ოკეი. მადლობა ამისთვისაც. შემდეგ ერე მეგა ბოქსი წავიდა. ოპა, ზაზუკა წინასწარმეტყველი ხარ. კარგი, კარგი. გაჯეტი სკვიკზე გაბანძდა სკვიკი, ვეღარ არის ესეთი მაგარი. მიდი ახლა ეს შენი მეგა ბოქსია. გლიჯი. 6 რა იყო, ზაზა, მიდი შენია. არა, კოლტის Star Power-ი. მოდი ბაზი გვაქვს იმაში, ბიჭო. აქ გვაქვს ბაზი გასახსნელი და გახსნათ ბაზი არ დავაგდოთ მერე. Time to make a splash. წინა სეზონი დავამთავროთ. სამი არაფერი, მიდი შენი ჯერია. რომელიც გინდა? ოკეი. ისე ჩემი ჯერია. აუ, ვერ დავნახე. მაინც არაფერი ამბობ. ოკეი. მიდი big box-ი გახსენ და big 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 კი კი. 50 გოლდი. აუ. წავიდა მეგა ბოქსი, მეგობრებო, მეგა ბოქს ბათლი. არა. არაფერი. ძალიან ბევრი გაჯეტი დაგიგდეთო და გეყოთო ახლა. მიდი. 6 6 6 6. ვა, ზაზა, მეგა ბოქსი არ გამაზა ისე რომ 6 არ დაეწერა. მიდი, მიდი, ნელ-ნელა დააწექი. აბა რა, რაღა გიჭირს, რაღა გიჭირს. მოიცა დაფუჭოთ ძალები და იგრე დააწექი. მიდი. ოპა, გაჯეტი. კარგი, ბიგ ბოქსები გვაქვს ახლა ძალიან ბევრი გასახსნელი. 91 გოლდი არ ენანება ნამდვილად. მიდი ზაზუკა, შენ ჯერია. არაფერი, 70 გოლდი. მე კამერას უყურებ, ისე ახსნი მე. ცოტა მივაყოლებ, თორე არაფერი ამოვა. მერე შენ მიაყოლებ. ეს 15-მდე ჩავალ. 40 ოპა! გავაჩერე! აბა მოდი ამათ ვნახოთ და ჩვენ თავები დავხუჭოთ. 1 2 3. დახუჭე? გახიდა. აუ კიდე გაჯეტი რა! დაგვიგდე ერთი ლეგენდარი. ლეგენდარი. არაფერი, ისევ არაფერი. აბა. აუ, აუ, სპრაუტის გაჯეტი, ვაიმე, მეთქი რამე მაგარი. არც უყურებდი წესი, რა ზაზამ, აუ, მაგ დროს ყოფილიყო რამე ლეჯენდარი რა. Come on. ზაზა, მიდი ახლა შენ რბილად დააწექი და ნელ-ნელა წავიდა. რბილად დააწექი, მე არ გიყურებ. არ გიყურებ, აი თვალები დავხუჭი საერთოდ. არა. 14 ცალი გადარჩა. არა, 13 უკვე. მიდი, მიაყარე, ოღონდ ცოტა რბილად. ეგრე. აუ, დავრჩით ეგრე, მეგობრებო.. არაფერი ამოდის. არა. საზუკა მიდი წააყარე. და თუ მოასწრებ, ოპა, არა, არა, არა. თუ მოასწრებ აუშვი, მაგრამ 51 გოლდი არაფერი. 5 4 3 2 არა. 1 მიდი რა. ესე არ დავა. 42. არა, კიდე დაგვრჩა კიდევ კაი იქით Brawl Pass-ში. 14 ოპა! ზაზა. აბა, ჯეირანი ვითამაშოთ, მოდი ერთამდე და იმან დააწევს. ჯეირანი. აუ, ჩავარდი. სამი, ორი, ერთი. აუ, გაჯეტი. გაჯეტი არ მქონდა. არა, იმდენი გაჯეტი დავაგდეთ, რომ გაივსება აქაუნტი. კაი, არაფერი, ამ სეზონში გავასუფთავ. ეს აქ უფრო ბევრი ბოქსია ეხა. კი, 30-მდე არის. არა, იქ უფრო ბევრი იყო, ბევრი big box იყო იქ თორე. მიდი შენ. ოპა, რა სწრაფად დააგდო, ეს მაგარია. 5800 დიმერს, მიდი შენ გაგრძელე. მიდი, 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 მიდი. აუ, მაგარი რაღაცის სუნი მცემს. 70 გოლდი. კაი რა. ვა, პინპაკიც არის, უეჭველი მაგარი პინები უნდა ვნახოთ ახლა. მიდი ზაზუკა, მიდი, მეგაბოქსები შემოვინახოთ ბოლოში. პინპაკი. ბარლი. ოუ, ქროუსი რა მაგარია. ნუ სპრაუტიც ნორმალურია. აუ, ახლა მე უნდა ავაცი მძიმა. ჯერ ეს big box-ები და brawl box-ები მოვიშოროთ. აუ რა. არა, მიდი გთხოვ რა, აცი მძიმე. ხო, აბა. არა, რამდენი ბოქსია? წინაზე სულთა შენი აქაუნთი იქნება რა. აუ, ზაზუკას აქაუნთში რა აღარ გავაკეთეთ რა, ჩავადონატეთ, ვიყიდეთ ყველაფერი და მაინც არ დაგვიგდო ბრაულერი. მაგარი ღადაობა იყო. მოდი ცოტა ავსწრაფდეთ ახლა, თორემ უეჭველი რაღაც გვინდა, მოდი სწრაფი box opening-ი იყოს. თუ ამომსვლელი ამოვა. 22. 22. არ ამოვიდა, ეტყო მოგეჩვენა. Big box მიდი. აუ, კაი რა, ჩაეძინა, რამდენი ხანია არ აუცი მძიმები? ხო დიდი ხანია. ჩაეძინა. ბაზუკა ავიღეთ. ოპა, ფუ, რა გვინდა თარფო, მაგრამ ბოზე ჯანდაბას ეს თარფოვერი. აი. მაგარია. მაგარი თარფოვერია. ოკეი. პინერ და ემებს მე ავიღებთ ისედაც. მიდი ზაზო, ეხა შენ გავაგრძელე. მეძინება. უკვე არაფერი ამოდის. ექშენი არ არის მგონი. შეშა არა. შეშა არ არის. შეშა. სამი, ოთხი, ხუთი. ხუთი მეგაბოქსი რა თუ არ დააგდე. კარგი რა. წაშალე თამაში ძმა. ოპა, ექვსი. Come on. ეხა უნდა იყოს ბრავლერი. ოპა! ოპა! რა? ბიჭო, სამზე ვა, ეს რა არის ნახე? ექს კლუბში სამზე ავაცი გინახიათ ასეთი რამე, ვაიმე. ოპა, სტარ პოვერი, მიდი და ბრაულერი აჯახე. ბრაულერი, აბა რა? არა! რამდენი სტარ პოვერი დავაგდეთ ჩემი? აუ, რა იყო? პირველად მოხდა ასეთი რაღაც. ვაიმე, ზაზუკა. ოთხი? აი, მე მგონი აცი. არა, ოთხს ვაწევს ხოლმე მაგარი ბანძდება. რა? აუ, რამდენი რამეა, ბიჭო, გაგიზება შეიძლება. გაუდი შევჟონოთ ფიქრი. მიდი რა, ლეჯენდარი. რა. ლეგენდარიმდე. Why are we still here? Just to suffer? პოვერები და ჯანდაბა ამას. მიდი ზაზა რა, ისევ შენ რა. ექვსი, ექვსი. ორიო? გაიმაცა აქაუნთი თუ რა ჯანდაბა არის? არა, აუ, ჩემი, როგორ გამიხარდა დააგდე რა. 6. ორი კლიკი. რაც იცი მე. არ მგონია. გლიჯი. არა. აბა ნახოთ რო არ გამომრჩა აქეთ მე დავიცე. არა. კარლი. აგე ბიჭო, მეგაბოქსი. ხადაობ ზაზა, რა მაგარი თვალები გაქვს. აი ეხა დაწერე 6 რა, ანუ ორი. სულ ორი. ძველი მართლა გაიმაქსა. არა, გაიმაქსა აქაუნთი უეჭველი რა. მოკლედ მეგობრებო, იმედი რომ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, მიიღეთ გათამაშებაში მონაწილეობა. ჩვენ ახლა დანარჩენსაც ავაგროვებთ და უეჭველი ვიდეოში დავაგდებთ ახალ ბრაულერს. აბა კარგად, მომავალ შეხვედრამდე. ძალიან მაგარი ვიდეო გამოვიდა ისე.